abrundit jurfast ale maqrobleba pirda piratashi gatsemis pirlos tumartan ertat, tumtsa vidre mevas armogidgendet, minda shegaxsenot rom, meutse saoguni sakartvelos martmaidebeli eklesiis istoriashi gansakutrebuli da gamurcheuli adgili ukavia, sruliat sakartvelos katolikos patria Kristofore Tsitskishvilis. Mis tsxovreba sakmaod mdzime da ekliani iqo, tumtsa aseve sakmaod amaglebuli da misabazits gaxldat. Mis 8 წლის ასაუბროთ მოვიწვიეთ მისი შვილთაშვილი დეკანოზი დავით ციცკიშვილი, რომელსაც სიამონებით წარმოგიდგენთ. მოგესალმებით მამაო დავით. მერხვალა გლუცოთ. მიხარე რომ ხარ ჩვენი გაცემის სტუმარი. Ამაო დავით, პირველი კითხვა მინდა ასე დავსვა, შევახსენოთ ჩვენ ტელემაყურებელს მისი ასე ვთქვათ ბიოგრაფია, სად დაიბადა იგი და როგორ ოჯახში და როგორ გარემო პირობებში აღიზარდა. Uzmindesi Kristofore დაიბადა ვერტყვიჭალარი ესეთი სოფელი იმერეთის უბრალო გლეხის ასე ვთქვათ ოჯახში, თუმცა მისი ასე ვთქვათ წინაპრები სასულიერო პირები გახდნენ და ამიტომაც მას გული ამ მართულებით გაუწია. Мама ადრე გარდაეცვალა 7 წლის იყო. Materialurat, საკმარისად უჭირდათ და ფაქტიურად მისმა ბაბუამ მიტვირთვა მისი აღზრდა, ჩაიყვანა ქუთაისში და დაამთავრა ეგ სასულიერო სემინარია. Როგორც მის ავტობიოგრაფიაში გითხუბობთ, სახელმწიფოს ხარჯზე, იმიტომ რომ თვითონ იმერეთის ღარიბი სოფლიდან იყო, როგორც გითხარით და ღარიბი ოჯახიდან და ამიტომაც ფაქტიურად აი ესე მოუწია თვითონ გზის გაკვალვა. Შემდგომ უკვე 20 წლის ეკურთხა მუდლად და სხვადასხვა ასე ვთქვათ ხარეში მოღვაწეობდა. განსაკუთრებით მაინც აღსანიშნავია, რომ იგი დიდხანს სურამში მოღვაწეობდა. იქ მან ააშენა სამრევლო სკოლა, რომლის შენობა 1-2 წლის წინ დაანგრიეს. ხელმძღვანელობდა თვითონ ამ სკოლას, ასწავლიდა. Შემდეგ თბილისში მოღვაწეობდა უკვე და აი ესე ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ სხვადასხვა ეტაპი გაიარა მის ცხოვრების. Რამდენად აქტიურად იყო კათოლიკოს პატრიარქი ქრისტეფორე ჩართული საქართველოს ავტოკეფალიის ეკლესიის აღდგენისთვის ბრძოლაში? Ეხლა უნდა ითქვას ის, რომ იგი ერთ-ერთი აქტიური წევრი იყო ამ ბრძოლის. განსაკუთრებით აღსანიშნავია 1905 წელს ჩატარდა ქართულ სასულიერო პირთა კრება, სადაც დაიცვა ქართული ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის საკითხი. მაშინ იმპერატორმა ნიკოლოზ მეორემ გამოსცა ბრძანებასავით, სადაც იმპერიის სხვადასხვა მხარის წარმომადგენლებს საშუალება ეძლეოდათ, რომ დაეყინებინათ მათთვის საჭირო საკითხები და ქართული ეკლესიის წარმომადგენლებს დააყენეს საკითხი საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგომის თაობაზე. თუმცა ამას ძალიან მწვავე რეაქცია მოყვა, როგორც მე ვიცი. ამას დიახ, ძალიან მწვავე რეაქცია მოყვა მაშინდელი ასე ვთქვათ რუსი ეგზარხოსის, რუსი სასულიერო პირების მხრიდან და აი ამ კრების მონაწილეები შემდგომ დაიძრნენ ასე ვთქვათ მშვიდობიანი მსვლელობით, ჯვრებით, ხატებით, რომ ხალხს ასე ვთქვათ ცოდნოდა მათი მიზანი და კაზაკებმა ისინი სასტიკად დაარბიეს, მათრახით ასე ვთქვათ გაუმასპინძნენ და ახლა წარმოიდგინეთ თქვენ სასულიერო პირებს, რომ დაერევი შოლტით. დიდი გამოხმაურება მოყვა მაშინდელ ქართულ საზოგადოებაში ამას, რუსეთშიაც და ნუ იქ ისეთი პარალელი იყო გავლებული, რომ გასაგებია, რომ ვთქვათ სხვა სარწმუნოების წარმომადგენლები დევნიდნენ მართლმადიდებლებს, მაგრამ თვითონ მართლმადიდებლები რომ დევნიდნენ მართლმადიდებლებს, ეს უკვე ყოველდღე მსგავსო საქციელია და ამ მოთხოვნა სამწუხაროდ დაგვირგვინება არ ეწეა. რუსეთის იმდროინდელმა სინოდმა განიხილა ეს საკითხი, მაგრამ დიდი შეხლა-შემოხლა იყო იქ, მაგრამ ფაქტიურად
საქართველოს ავტოკეფალიის აღდგენის საკითხს იმ პერიოდში უარი ეთქვა და ნუ განსაკუთრებით აღსანიშნავია ის რომ მაშინ ახალგაზრდა დეკანოზი იყო ქრისტეფორე ციციშვილი და სურამში მოღვაწეობდა და ალბათ მისი პოტენცია იქაც გამოჩნდა რომ ამ ახალგაზრდა კაცმა ესეთ საქმეს უხემძღვანელა იმ პერიოდში. როგორი იყო თქვა აი იმ დროინდელი საზოგადოების რეაქცია ესეთ ვანდალურ ფაქტზე გულისხმობ რა რაც თქვენ ახსენეთ რომ სასულიერო პირები ესე გაამათრახეს და გაშოვდეს. Când tu ar să-i arătăți, cartul i-a zugat de bachpotebuli, roilia, ceva ce vadem, zgageta, mașină, șepa seba, ampola pris, taicera, gazete și magram, cala, marț, snau, sugerare, îți horobește situația, am de înțeleg, cero da, mai rohma, mai is cala, romelic. Martaus, imperioci, situația uradare repșen cam ochton. Mamă, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიას წმინდა ამბროსი ხელა ეს დაპატიმრების შემდგომ ჩაუდგა სათავეში ქრისტეფორე ციციშვილი და შეიძლება ითქვას რომ მისმა სწორმა და წინდახედულმა პოლიტიკამ ერთგვარად იხსნა ფიზიკური დაღუპვისგან ჩვენი ეკლესია. Აი რამდენად რთულ პირობებში მოუწია მას პატრიარქობა და როდის ან რომელ წელს მოხდა მისი კურთხევა? Იცით მისი კურთხევა მოხდა 1927 წელს, მაგრამ აქ უნდა დაზუსტდეს, რომ როდესაც უწმინდესი ამბროსი დაიჭირეს, ფაქტიურად ეხა ციხიდან ის ვერ უხელმძღვანელობდა საქართველოს ეკლესიას. Გარკვეული პერიოდი ასრულებდა მოვალეობას, ანუ ფაქტიურად 22 წლიდან პატრიარქ ქრისტეფორეს მოუწია ეკლესიის ხელმძღვანელობა, იმიტომ რომ კიდევ მეორე ფეს უწმინდესი ამბროსის კურთხევით მოხდა. Და არა წმინდა სინოდის გადაწყვეტილებას ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დიდი ნდობით სარგებლობდა ის როგორც ჩანს. დიახ, ნუ ესეთი ასე რთული მისი შესრულება მოუწია და ხა პირდაპირ უნდა ითქვას ხან ახლა ფიქრობ საქართველოს ეკლესიის ისტორიაში ასეთი მძიმე ხანა არ წყოფილა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ხო ოციანი წლები ბოლშევიზმი ესეთ აქტიურ ფაზაშია. Იხრიტება ფიზიკურად ნადგურდებიან სასულიერო პირები. Სრული ათეიზმის ხანა. Სრული ათეიზმის ხანა, შემოსული არ განუკითხავობის, ინგრევა ეკლესიები, შევიწროება ხდება მრევლის, მიდის ანტირელიგიური პროპაგანდა და ასე შემდეგ. ესე იგი იმ პერიოდში მართლა მოწამეობრივი იყო კათოლიკოსის ჯვრისკარება. Მე რადგანაც ვიცი მამაო დავით, საკმაოდ ფრთხილი და გაწონასწორებული პიროვნება გახდათ კათოლიკოს პატრიარქი ქრისტეფორე. Როგორი იყო ზოგადად მისი მსოფლმხედვა და რა იარაღი იყო მისთვის, ანუ რა იარაღით ბრძოლობდა იმ დროინდელ ეპოქასთან? Დიახ, აქ პირდაპირ უნდა აღინიშნოს, რომ მიხვდეთ იმს, რომ ძალიან დიდ პატივს ცემდა უწმინდეს ამბროსის, მაინც მთელი საკითხებთან დაკავშირებით იყო აზრთა სხვადასხვაობა. ეხა ცნობილი ფაქტია, რომ უწმინდესი ამბროსი მოთავე არის, გენუის კონფერენცია ჩატარდა კაპიტალისტური ქვეყნების და უწმინდესმა გააგზავნა იქ მემორანდუმი წერილი, სადაც რეალურად აღწერა რა ხდებოდა საქართველოში, როგორ ავიწროებდნენ ბოლშევიკები ქართველ ხალხს, ქართულ ეკლესიას და თხოვდა ამ კაპიტალისტური ქვეყნების წარმომადგენლებს, რომ დახმარებოდნენ საქართველოს. თუმცა შედეგი არ იყო. ისიც აი შეიძლება ზოგს უცნაურად მოეჩვენოს, მაგრამ უწმინდესი ქრისტეფორე ამის წინააღმდეგი იყო. რა თქმა უნდა, ყველაფერში ეთანხმებოდა, მაგრამ იგი ამბობდა, რომ ეს შედეგს არ მოიტანდა და უფრო და უფრო გაძლიერდებოდა, ასე ვთქვა, დევნა საქართველოს ეკლესიის და მე რომ მკითხოთ, ფაქტიურად ესეც მოხდა. ეხა მრავალი ჩვენთაგანი დღეს საქართველოში რო ცხოვრობს, მოესწრო საბჭოთა პერიოდს და თავის თავზე იწვნია, რა ძალა იყო ეს. იქ რომ შენ მას აშკარა დაპირისპირებოდი და ძალიან ისეთი მოქნილი პოზიცია რო არ დაგეკავებინა რა, უბრალოდ გადაგქთელავდა ეს ძალა. Და ფაქტიურად, იცით, დღესაც და შემდგომაც
ეკლესიის ასე ვთქვათ მოღვაწეობა ყველაფერთან ერთად იყო ძალიან დახვეწილი დიდი დიპლომატიის ასე ვთქვათ გამოვლენა. რასაც ახერხებდა. რასაც ახერხებდა. და რაც პრინციპში შემდგომში კათოლიკოს პატრიარქები ამ ხას გამსწრდ მის ხას გაყვნენ. აქტიურად ესეც მოხდა, მაგრამ ეხა წარმოიდგინეთ თქვენ პირველ გამკვალავს როგორი სიძნელეები ხდება, იმიტომ რომ მისი პოზიციის ბევრმა ვერ გაიგო. Mașinul vei resmudat? A resmudat, este de fals, s-a solit pe repsul, pe respirul de bună. Dresat, și el a băit cu asta, zogerti istoricosi. Mi-a văzut că era un sacvar să subiectul, dar asta l-a tapas. Cal s-a hat, cum agram. Mai ești sta omul. Zanet, fras. Ce-am tis mai ești tavari, arisis rom, ai rodesat și-o hădere uți mindes. S-a neșirat gausops, m-a schazirom. Ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე ძველი პატრიარქი, რომელმაც თავისი მოღვაწეობით პირდაპირ ფიზიკურ განადგურებას გადაარჩინა, ასე ვთქვათ, საქართველოს ეკლესია და როდესაც ხანდახან გულიქთქვა სხვა ისტორიკოსების შეფასებებს რომ კითხულობ, მთავარი სიტყვა მაინც მოდის ეს, იმიტომ რომ მთავარი ჩემთვის ყველაზე დიდი ავტორიტეტი არის უძმინესი, რა თქმა უნდა, ჩვენი ილია მეორე, რომელიც უცხო შეფასებებს აგეთებს. დრო ალბათ კიდევ შეაფასებს მამავდავით, მე დარწმუნებული ვარ. მე მინდა კითხოთ, აი ყველაზე მძიმე პერიოდი, განსაკუთრებულად მძიმე, ნუ ჩვენ თქვით რომ ზოგადად მძიმე პერიოდში და ეპოქაში უწევდა მოღვაწეობა, მაგრამ მის ცხოვრებაში, მისი პატრიარქობის დროს ყველაზე რთული, ყველაზე მძიმე პერიოდი რომელი იყო? მე ვიცი თუ არ ვწდები რომ გარკვეულ დროს რუსეთის მაშინდელმა მართლმადიდებელმა ეკლესია მას უფლებაც კი ჩამოართვა წირვის, ასე ვთქვათ, სასულიერო წოდების. დიახ, ეს პერიოდი, აი რომ ვახსენე 1905 წლის კრებამ სასულიერო პირთა რომელმაც დააყენა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის საკითხი და ქრისტეფორ ცისკიშვილი მეთაურობდა ამ კრებას, ბუნებრივია რომ ის თვალთახედვის არეში მოხდა რუსეთის სამღვდელოების, რომელსაც სულაც არ უნდოდა ჩვენი ავტოკეფალიის ასე ვთქვათ აღდგენა და იმ პერიოდში მას წირვის უფლებაც კი შეუჩერეს და თითქოს ისე დაკლინებულ ყოფად მოჩანდა მისი აი მაშინდელი ყოფა, მაგრამ ეხლანდელი გადასახადიდან ეს ჯილდოსავით იყო ახლა. კაცი რო დაიჯება შენი. მაუდა, თავცავთ მინდა კითხოთ, შევახსენოთ ჩვენ ტელემაყურებელს უფრო სწორად, მინდა გთხოვოთ, რა რეფორმები არის დაკავშირებული კათოლიკოს პატრიარქ ქრისტეფორესთან ქართულ მართლმადიდებელ ეკლესიაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმაა, რამდენადაც მე ვიცი. ესე იგი, მთავარი რეფორმა მე რომ კითხოთ, მაინც ის იყო, რაც გითხარით, ეს იყო ის, რომ ფაქტიურად მან განსაზღვრა ეკლესიის დამოკიდებულება სახელმწიფოსთან. დიახ. ხა მე მაინც მინდა რომ მოკლედ შევეხო. ესე იგი, რა იყო არსი? არსი იყო ის, რომ იგი ერთ-ერთ თავის ეპისტოლეში წერს, რომ არა ყოვლისული დაემორჩილოს უმაღლეს ხელისუფლებას, ვინედან არ არსებოს ხელისუფლება თუ არ ღვთისაგან, ხოლო მოწინააღმდეგენებს ჯავს დაიტეხენ თავზე. აქ ძალიან ღრმა აზრია ჩადებული. ეხა ღვთის დაშვების გარეშე არაფერი არ ხდება და საბჭოთა პერიოდის, რა თქმა უნდა, მისი დაშვებით მოხდა. და როდესაც მე ვეცნობოდი მის სიტყვას, როდესაც აირჩიეს ეპისკოპოსად, კიდევ ერთხელ მივხვდი რატომ მოხდა დაშვება იმ საბჭოთა პერიოდის და იქ მაგალითად აღნიშნული იყო ჩვენი ქართული ინტელიგენციის არასწორ პოზიციაზე. აი მოწინავე ნაწილმა მაგალითად დაიჭირა არამხოლოდ გულგრილი პოზიცია ჩვენი ეკლესიის ფასეულობისად, არამედ დამცინავი ისეთი ჩამორჩენილი იარლიყით კი მიაწება მას. იქ პირდაპირ უნდა ითქვას, რომ პატრიარქ ქრისტეფორე იმდროინდელ სამღვდელოებასაც აკრიტიკებდა და ანუ ბევრი მიზეზია, თუ შეიძლება ასე ითქვას, სხვადასხვა მიზეზები. ეხლა სხვა კუთხითაც რო შევხედოთ, მე პირადად შემდგომში რო გავანალიზე სიტუაცია, რაღაცნაირად მივედი იმ დასკვნამდე, რომ აი ის უარყოფითი მანკიერი მხარეები, რომ დღეს არის ადამიანის აზროვნების გაზრდილება, განათლების დონე ეცემა, თითქოს სიყვარული ნაკლებად არის, შეიძლება უფალმა რაღაც პერიოდი ამასაც აგვაცილა. ეს იყო უსასტიკესი. ეს კათარზისის პერიოდი. ერთგვარი, ხო, ასე ჩვენ ვერ ჩავწდებით უფლის ნებას, მაგრამ ფაქტია, რომ
Im periodi, eclesia moevlina, satanuri, demonuri, sașinele zala, romlistis, așcarat în aer, obișnuit să. Mereuțeți mi schoure basuet, snoboti, aia în perioada discamului, și dale și în zraie, cum a fact, ma scot, rați mi-i daru ce notele ma vorbim, ci s-o des. Trebuie să-l gada sahe din așele, bă, dale, znelit armul s-a geni, o scot, rogor, da, dio, da, uți mi desi, pehit, product i sahe, da, da, mogli dale nu ci da, da. Roțeți garda icuala, i uți nauria. Ertert gazeci, როგორც ai rigiti mocalagrum garda izleboda, da. Are să se liere o da, ca să scot. Garda izvala, Criste Poreci, Cishvili, da, pe urmă arțiți-o, dar om, Esaheli, Ekutnoda, Sakartvelos Katolikos Patriarhs. Ai auzit nauria, titko, să-i auzit nauria, da, eha, atianvars garda izvala, da, mi-a dat mai interes, im drumindel, ma presam, da. Mi vede sađelo biblioteka și nahe, im drundeli presa, da i tko je razbicanet, carbo i dignet, tko je adre, tpili si gamo dio da je sčunali sadac, kada su lep sad shadeb ne home, da, grafe bi iko, da, a ja se sad shadeb den, iko sad vac atit hutmedi grafa, da, sad ga čuvaši, a jese ti gamo shadeb iko, garda i cholik, Kristofori, Murmanizde, Cicki Šuli, da, hac arbo i dignet. Ogori regali izgareši. Ogori regali izgareši, da. Ai tunda ce se miutiteps, rasastiki droivo. Patriarhilo, martmai de bulur, pohris, gardaicu, sarmai de gnetra, ambavik nebudara. Mașinii cu aceste tipuri, brogan, schadebada. Ezali pe urame zemet cu elips. Da, pe urame zemet cu elips. Da, Georgi Magnișnak ideos, tu tunda dioda, producte bisceam satanat, sopelși. Da, mec ideerti, șemtrova maxos, este martmai de bulur, ciun nas și amovikitre. Îmi drăușeamă sula cilelii mitropolitii, rodesați patriar Kristofori ego, da? Îmi dăna ce și nebiat, rom, misi mire baro, sadgaz, kalakis boloși, da ubinave biat, da? Asta tu cot, isi ala legalura, tu cot, mă uhtara, mă sta ce hoda. Ar mă digne, tu cot, nu gori, sa stiki, troico, rom, stumar sa stiki veri gădne, da? Isi ciumat. Masa cu sa țările, sa uși ce anu țările, și țările în gargăt. Etili, mă mă dau ce, s-am spart, nu dau să-l lăsau bari, mi-o picrop, რომ ნამდვილად აი დრო არის ხოლმე ის ანგარიშ გასაწევი ფაქტორი რომელიც ყველაფერს ნათელს ფენს ხოლმე და მე ნამდვილად წამს და მჯერავს რომ გაცილებით უფრო მეტად წარმოჩინდება ისეთი დიდი ადამიანის პიროვნების ღვაწლი როგორიც გახდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ქრისტეფორე ციცქიშვილი და რომელზედაც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ღმერთთან მოიხსენოს მისი სული მადლობა თქვენ იმისათვის რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი ნინო მე